განსაკუთრებული მზადება 26 მაისის აღსანიშნავად საზეიმო ღონისძიებები და საპატიო სტუმრები თბილისში. 200-მდე სხვადასხვა ღონისძიება დაგეგმილი, 6 ქვეყნის პრეზიდენტი ეწევა საქართველოს. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ ვართ თქვენთან და თქვენთვის ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. დეფიციტი ქვეყნის ელექტროსისტემაში, რამ გამოიწვია ენგურჰესის ავარიული გათიშვა. წყლის გაპარვის გამო სამანქანო დარბაზში შექმნილი პრობლემები. სიცოცხლისთვის საშიში პროდუქცია ქართულ ბაზარზე რამდენად დიდია ასბესტით გარემოს დაბინძურების მასშტაბი. სპეციალისტების კონსულტაციებს გავავლით, თუ რამე დამტესრებული მისაღები მივიღეთ. ჩაშლილი სამიტი, რატომ გააუქმა დონალდ ტრამპმა ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან დაგეგმილი შეხვედრა. საღამო მშვიდობის ეთერში ამოამბის მთავარი გამოშვება სტუდიაში თამთა სანიკიძე და რატი ხვისტანი მუშაობთ. საღამო მშვიდობისა. ქვეყნის მთავარი ჰიდროელექტროსადგური ამ დრომდე გაჩერებულია. უკვე თითქმის 24 საათია თბილისსა და რეგიონებში აბონენტთა ნაწილს იმპორტირებული ელექტროენერგია მიეწოდება. სპეციალისტები ახლაც ცდილობენ იმ დაზიანების აღკვეთას, რომელიც გუშინ საღამოს ენგურჰესზე მოხდა. ვარაუდობენ, რომ სადგურის სრული დატვირთვით ამოქმედება მოკლე ვადებში იქნება შესაძლებელი. საუბარია რამდენიმე დღეზე. ქვეყნის ელექტროსისტემაში დეფიციტი შემდეგ შეიქმნა, რაც ენგურჰესის რამდენიმე სექტორი წყალმა დაფარა. დეფიციტის შესავსებად დენის იმპორტის პარალელურად სარეზერვო სიმძლავრეებიცაა ამოქმედებული. ეს ენგურის ჰიდროელექტროსადგურია ავარიიდან რამდენიმე საათში. ერთ-ერთი წყალგამტარი მილის დაზიანებამ სადგურის ნაწილის დატბორვა გამოიწვია. შემთხვევა ოკუპირებულ ზონაში მდებარე ობიექტზე მოხდა. ქართული მედია საშუალებებისთვის იქ შესვლა შეუძლებელია. სპეციალისტები კი ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. გამწოჩი მიმდინარეობს წყლის სამოტომბვა, ხვალ ველისათვის ავარაუდოდ ჩვენ უკვე შევძლებთ პირველი აგრეგატის ჩართვას. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ხოლო შემდეგ 60 დღეში მთლიანად აღვარდება. ენგური ავარიულად გუშინ 20 საათსა და 11 წუთზე გაითიშა. ამის გამო ენერგომომარაგება შეფერხდა დედაქალაქის ნაწილსა და რეგიონებში. მოსახლეობისთვის ელექტროენერგიის მიწოდება სარეზერვო თბოსადგურების ამოქმედების და მეზობელი ქვეყნებიდან იმპორტის მეშვეობით გახდა შესაძლებელი. ელექტროენერგია საქართველოს ჯერ თურქეთმა და სომხეთმა, მოგვიანებით აზერბაიჯანმა და რუსეთმაც მიაწოდეს. იმპორტირებული ენერგიის მოცულობამ ავარიის შემდეგ უკვე 3 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბა. ზაფხულში მithumetes როცა ძალიან დიდია ჩვენი წილი, ეს არის ძალიან ძიმე ენერგოსისტემისთვის, ესე იგი ფაქტიურად გენერაციის ნახევარზე მეტი გამოირთო. სადისპეჩერო სამსახურმა საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემამ ჩაატარა ყველა ის манипуляცია, რომლითაც ოპერატიულად უმოკლეს ვადაში იქნა ჩვენი ქვეყნის ენერგომომარაგება აღდგენილი. შევძელით, რომ ენგურჰესის გარეშე ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან დავიკმაყოფილეთ მოხმარება. 40 წლის წინ აშენებული ენგურჰესის რეაბილიტაციაზე ბოლო წლებში ათეულობით მილიონი დოლარი დაიხარჯა. მომავალი წლის გაზაფხულზე სადგური რამდენიმე თვით უნდა გაჩერდეს. იგეგმება სადერივაციო გვირაბის რეაბილიტაცია. თუმცა ენერგეტიკოსი გია არაბიძე აცხადებს, რომ სადგურის მდგომარეობის საფუძვლიანი შესწავლისთვის და რეაბილიტაციისთვის უფრო მეტი დრო და ფინანსებია აუცილებელი. ენგურზე ლოკალურად რაც პრობლემაა, იმ პრობლემას ვაგვარებთ და ასე შემდგომ და უკვე დადგა დრო, რომ ენგური გავაჩეროთ და სრული პროფილაქტიკა გავაკეთოთ. არაბიძის განცხადებითვე საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობისთვის და სტაბილური ენერგომომარაგებისთვის ჰიდროპოტენციალის ათვისება აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. ბედად ჩვენი რომ ჩვენს რეგიონში ზედმეტნაკლებად ცოტა იაფობაა ელექტრონული ენერგიისა. გავა ცოტა ხანი და ვერ ვიშოვით და თუ ვიშოვით, საკამოოდ ძვირი იქნება ეს ენერგია. ენგურჰესის გათიშვამ ჩააბნელა აფხაზეთის დიდი ნაწილიც. ამ დროისთვის ოკუპირებულ რეგიონს ელექტროენერგია რუსეთიდან, სალხინოს გადამცემი ხაზის მეშვეობით და ვარდნილ ჰესიდან მიეწოდება. 100 წელი ისტორიული მნიშვნელობის აქტის გამოცემიდან ქვეყანა 26 მაისის აღსანიშნავად ემზადება. ხვალ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის გამოცხადებიდან 100 წელი და დამოუკიდებლობის აღდგენიდან 27 წელი სრულდება. ისტორიული თარიღი განსაკუთრებულად აღინიშნება. საზეიმო ღონისძიებებს საპატიო სტუმრებიც უერთდებიან. სპეციალურად ხმანინდელი დღისთვის თბილისში ჩამოდიან 6 ქვეყნის პრეზიდენტები და მაღალი რანგის სტუმრები, მათ შორის ევროკომისიის ხელმძღვანელი. სტუმრების ნაწილი უკვე საქართველოშია. ევროპელი ლიდერები ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ჩვენი ქვეყნისადმი უპირობო მხარდაჭერას კიდევ ერთხელ აფიქსირებენ. ქეთი ქარდავა მუშაობს მთელი დღეა პრეზიდენტის სასახლეში, მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ქეთი, რა გზავნილებით ჩამოდიან სტუმრები?
თამთა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საქართველოს პრეზიდენტის შეხვედრა ევროკომისიის პრეზიდენტთან ჟან-კლოდ იუნკერი პირველად იმყოფება საქართველოს დედაქალაქში და როგორც დღეს მთელი დღის განმავლობაში ადმინისტრაციის წარმომადგენლები აქ ჟურნალისტებთან საუბრობდნენ მთავარი თემა ამ შეხვედრაზე რა თქმა უნდა იყო საქართველოს სწრაფი და მეტი ინტეგრაცია ევროკავშირში ამ კუთხით კი როგორც მათ გვითხრეს გამახვილდა დღეს ყურადღება ჟან-კლოდ იუნკერთან შეხვედრის დროს იმ ინიციატივაზე და შეთანხმებაზე რომელიც ჰქონდა საქართველოს პრეზიდენტს და რომელზეც უკვე შედგა შეთანხმება მარტში 2018 წლის ევროკავშირში მისი ვიზიტის დროს და ეს არის სტრატეგიული ფორმატით მაღალი დონის შეხვედრა, რომელმაც როგორც თენგიზ ბღალაძემ განაცხადა, საქართველოს უნდა მოამზადოს მომავალი წევრობისთვის სტანდარტებს და აკმაყოფილებს საქართველოს და შემდეგ უკვე დაელოდება ევროკავშირის პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. როდესაც ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციაზეა საუბარი, დღეს ამბობდნენ, რომ ამ ორგანიზაციას დაფიქსირებული აქვს ერთგულება ღია კარის პოლიტიკის მიმართ, ისევე როგორც ნატოს, ახლა კი აუცილებელია პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე ვიმუშაოთ და კართან ერთად შესაძლებლობების ფანჯარაც გაიხსნას. დღეს იუნკერთან იყო საუბარი არჩილ გატუნაშვილის მკვლელობაზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე და ევროკავშირის მონიტორინგის მისიაზე. ბატონო იუნკერ, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, როგორც ძლიერი მხარდამჭერი. უდიდესი დღეა ამ ქვეყნისთვის და ერისთვის და მინდოდა რომ დღეს აქ ყოფილიყავი. ევროკომისიის პრეზიდენტთან ბატონ ჟან-კლოდ იუნკერთან ერთ-ერთი უმთავრესი თემა იყო ის ნაბიჯები, რომელიც უნდა გადაიდგას საქართველოს შემდგომი ინტეგრაციის თვალსაზრისით ევროკავშირში და მათ შორის პრეზიდენტებმა ისაუბრეს იმ გაფართოებული და უმაღლესი დონის ფორმატის შესახებ, რომელზედაც მარტში საქართველოს პრეზიდენტის ბრიუსელში ვიზიტის დროს მოხდა შეთანხმება. პრეზიდენტმა იუნკერმა აღნიშნა, რომ ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი და რომ აუცილებლად უნდა გაიმართოს ეს შეხვედრა. სავარაუდოდ პირველი შეხვედრა გაიმართება მიმდინარე წლის ნოემბერში. შეხვედრის შედეგი არის ის, რომ ნოემბერში უკვე არის შეთანხმება იმის შესახებ, რომ გაიმართება ამ უმაღლესი ფორმატით სტრატეგიული პარტნიორობის პირველი შეხვედრა. ნოემბრისთვის საქართველოს ეყოლება უკვე ახალი პრეზიდენტი, ვნახოთ თუ ვის მოუწევს საქართველოს სახელით წასვლა ბრიუსელში. დღეს საქართველოს პრეზიდენტის სტუმარი აქ სასახლეში იყო ლიეტუვის პრეზიდენტი დალია გრიბაუსკაიტა, ის ოფიციალური ვიზიტით იმყოფება საქართველოში და ამ შეხვედრაზეც მთავარი საკითხი იყო საქართველოს ინტეგრაცია როგორც ევროკავშირში, ასევე ნატოში. დღეს დალია გრიბაუსკაიტემ მადლობა გადაუხადა საქართველოს იმისათვის, რომ რამდენიმე დღის წინ მიიღეს გადაწყვეტილება საქართველოში, რომ ლიეტუვას ეწოდოს მისი ავთენტური სახელი, ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღეს ვილნიუსშიც და დღეს დალია გრიბაუსკაიტე პრესკონფერენციაზე აცხადებდა, რომ ეს არის კიდევ ერთი ნიშანი იმის, თუ როგორ მეგობრობენ ჩვენი ქვეყნები. რაც შეეხება ნატოს, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა მოახლოებული ნატოს სამიტის წინ მეგობრებთან და პარტნიორებთან კოორდინირება პოზიციების ძალიან მნიშვნელოვანია. ურთიერთობის და თანამშრომლობის ფაზები, რომელსაც ჩვენ გავდივართ, სულ უფრო წინ და შთამბეჭდავ შედეგებს იძლევა. მე მინდა ხაზი გაუსვა აგრეთვე თქვენს მიერ საქართველოს ინტერესების სერიოზულ წამოწევას, რომელიც არაერთხელ პირადად თქვენ განგიხორციელებიათ, როგორც ევროკავშირის, ასევე ნატოს კონტექსტში. მე მაქვს იმის რწმენა, რომ მომავალ სამიტზე საქართველოს პროგრესი ნატოსთან მიმართებით იქნება ადეკვატურად დაფასებული და დარწმუნებული ვარ, რომ ლიეტვური პოზიცია ამ თვალსაზრისით როგორც ტრადიციულად ჩვენი მხარდამჭერი იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავგმოთ და ვგმობთ ყველანაირ აგრესიას და ოკუპაციას. ჩვენ მთლიანად ვუჭერთ მხარს თქვენს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. სანქციები, დიპლომატიური იზოლაცია, ეს არის რაც ხელთ გვაქვს დღეისათვის რუსეთის წინააღმდეგ. რაც შეეხება ნატოს მომავალ სამიტს, საქართველოსა და ნატოს ქვეყნებს შორის ძალიან მჭიდრო ურთიერთობებია. უფრო ახლო რაც კი მინახავს, რომ როდესმე ჰქონია ალიანსში გაწევრიანების სურვილ სხვა რომელიმე ქვეყანას. თქვენი წარმომადგენლობა ყველა ხელწერტილში ძალიან აქტიურია და ეს საუკეთესო გზაა, რასაც საქართველოს აკეთებს, რადგან რაც მეტი ჩართულობა გექნებათ, მეტი შანსია, რომ თქვენ დააჩქარებთ ნებისმიერ ნაბიჯს, ფორმალურ საფეხურებს, რაც საჭიროა წევრობისთვის. ასეთი ძალიან მჭიდრო და ეფექტური კოოპერაციით დარჩება მხოლოდ პოლიტიკური შესაძლებლობების ფანჯრის გახსნა.
საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ დალია გრიბაუსკაიტე შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს მთავრობის მეთაურთან შეხვედრის დროს. დალია გრიბაუსკაიტემ კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ ლიეტუვა მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს, მის ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებას. გრიბაუსკაიტე ამბობს, რომ ლიეტუვა იქნება საქართველოს ხმა ევროკავშირშიც და ადვოკატი ნატოშიც და მას აქვს იმედი იმის, რომ შედგება კონსენსუსი პოლიტიკური გადაწყვეტილებას ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყნები უახლოეს მომავალში მიიღებენ და არ დასჭირდება საქართველოს ბევრი ლოდინი იმისათვის, რომ გახდეს ორივე ორგანიზაციის სრულუფლებიანი წევრი. ჩვენ ვართ თქვენი ქვეყნის ერთგვარი ადვოკატები ნატოსა და ევროკავშირში. ძალიან მოხარული ვარ, რომ თქვენთან ვარ ამ შვენიერ დღეს. თქვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეზე. ჩვენი ქვეყნის მსგავსად. ზოგადად მთელი რეგიონის ბალტიისპირეთის ქვეყნებმა, პოლონეთმა, ფინეთმა და თქვენ შეძელით დამოუკიდებლობის ხელახლა მოპოვება და სახელმწიფოებრიობის დაბრუნება. და დღეს საქართველო არის თანამედროვე ძალიან სწრაფად განვითარებადი სახელმწიფო. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ ვართ თქვენთან და თქვენთვის ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. ქალბატონო პრეზიდენტო, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, რადგან 100 წლის წინ ქართული დემოკრატიის მამებმა გამოაცხადეს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა. ჩვენ მადლობელი ვართ იმ მხარდაჭერისთვის, რასაც თქვენი ქვეყანა გვიწევს მსოფლიოს სხვადასხვა პლატფორმის ფარგლებში. ძალიან მადლიერი ვართ თქვენს მიერ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდაჭერისთვის. საქართველო აკეთებს ყველაფერს, რაც შეუძლია, რათა გაუტოლდეს იმ უმაღლეს სტანდარტს, რომელსაც ჩვენი პარტნიორი ქვეყნები აწესებენ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დემოკრატია საქართველოში ყოველწლიურად უფრო ვითარდება და რა თქმა უნდა ჩვენი მეგობრები ამ წარმატების თანაზიარნი არიან. დიდი მადლობა საქართველოში ჩამობრძანებისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს. საქართველოს ეწვია სომხეთის ახალი პრეზიდენტი, ის უკვე შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ასევე სომხეთის პრეზიდენტი იმყოფებოდაავლაბრის რეზიდენციაში, უკვე დასრულდა პრეზიდენტების შეხვედრა და სომხეთის პრეზიდენტმა რამდენიმე წუთის წინ დატოვაავლაბრის რეზიდენცია. საქართველოში 26 მაისისადმი მიძღვნილ ღონისძიებებში მონაწილეობას მიიღებს 20-მდე ქვეყნის დელეგაცია, 7 ქვეყნის პრეზიდენტი, თუ ჩავთვლით ასევე ევროკომისიის პრეზიდენტსაც, ისინი ხვალ დილით აქ ესტუმრებიან საქართველოს პრეზიდენტს, საქართველოს პრეზიდენტთან ერთად აქ იქნება ხვალ დილით, როდესაც უნდა უკვე გაიხსნას საზეიმო ღონისძიებები, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, მთავრობის მეთაური და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ისინი ერთად დაათვალიერებენ გამოფენას, შემდეგ გადაიღებენ სამახსოვრო ფოტოს და ამის შემდეგ უკვე დაიწყება საზეიმო ღონისძიებები თავისუფლების მოედანზე. ჩვენი ევროპელი სტუმრები მიმართავენ ქართველ ხალხს თავისუფლების მოედნიდან და კიდევ ერთხელ მოგვილოცავენ დამოუკიდებლობას, ასევე მათი სიტყვით გამოსვლები არის დაგეგმილი პარლამენტშიც და ისინი უკვე დატოვებენ საქართველოს დედაქალაქს დღის ბოლოს. პრეზიდენტის სასახლის წინ ახლა თქვენ ჩემს უკან ხედავთ სიმბოლოს, საზეიმო სიმბოლოს 100, ეს დადგეს სპეციალურად ამ დღესთან დაკავშირებით, ის უკვე განათებულია და თბილისის ცენტრალურ უბნებიდან ჩანს. მე გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. უერთები მილოცვას ქეთი ქარდავა საუბრობდა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში და უფრო ვრცლად როგორ აღინიშნება დამოუკიდებლობის დღე, ხვალ მთავარ ლოკაციაზე რუსთაველის გამზირს ამის შესახებ უფრო ვრცლად მოამბის დასკვნით ნაწილში, მანამდე კი პრემიერის განცხადება, რომელსაც ახლა რატი ხვისტანი გაგვაცნობს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ხვალ საქართველოს უდიდეს დღესასწაულს ზეიმობს, რომელიც ქვეყნის სახელმწიფოებრიობის აღდგენას ეძღვნება. გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის ხდომაზე ეს დღე მთელ საქართველოს წინასწარ მიულოცა და აღნიშნა, რომ ჩვენი თაობის და ხელისუფლების მთავარი მისია ქვეყნის გამთლიანება. ჩვენ აღნიშნავთ ამ თარიღს მთელი ქვეყნის მასშტაბით და შეიძლება ითქვას მთელი მსოფლიოს მასშტაბით 200-მდე სხვადასხვა ღონისძიება მოგეხსენებათ დაგეგმილი. 6 ქვეყნის პრეზიდენტი ეწვევა საქართველოს და ასევე 10-ობით ქვეყნის მაღალი დონის დელეგაცია, რომლებთან ერთადაც ჩვენ ამ უდიდეს დღესასწაულს ვიზეიმებთ. ევროპაში საქართველო მიიჩნევა როგორც აღმოსავლეთ პარტნიორობის ლიდერი ქვეყანა, განხორციელებული რეფორმების მიხედვით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან ღირსეულად ხვდებით ამ თარიღს. ჩვენ წინ გველის ძალიან მნიშვნელოვანი ჩასატარებელი სამუშაო და უმთავრესი ჩვენი საქმე გახლავთ მშვიდობიანად ჩვენი ქვეყნის გამთლიანება.
საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დამოუკიდებლობის დარბაზი გაიხსნა. სივრცეში წარმოდგენილი ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდებში დაცული უნიკალური მასალები 1918-1921 წლებში განვითარებულ მოვლენებს სრულად ასახავს. გამოფენის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი ნაწილი საბჭოთა ეპოქის სამსახველი ფოტომასალაა. ექსპოზიცია დარბაზში დამონტაჟებულ სიმბოლურ წითელ გვირაბზეა დატანილი. დარბაზის გახსნა საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის გამოცხადებიდან 100 წლის იუბილეს ეძღვნება. გახსნის ცერემონიაში ირაკლი კობახიძე მოლდოվել კოლეგასთან ერთად მონაწილეობდა. ეს დარბაზი შეგვახსენებს ჩვენ ისტორიას და ამ ისტორიის გახსნება არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენ ყველა ერთად გავუფრთხილდეთ ჩვენს მომავალს, გავუფრთხილდეთ ჩვენ დამოუკიდებლობას, ამაზე უნდა იზრუნოს თითოეულმა ქართველმა. დიდი მადლობა, რომ მომეცა საშუალება მიმეღო მონაწილეობა დღევანდელ ღონისძიებაში. მინდა მოლდოველი ხალხის სახელით მიულოცო ქართველ ხალხს ეს დღე. ჩვენ ერთად მივახცევთ ჩვენთვის სასურველ მიზნებს. ძალიან რთული იყო ეს გზა, პირველი დამოუკიდებლობის მოპოვება და შემდეგ ყველაზე მთავარი თავისუფლების მოპოვება. დღეს მე მიამაყება, რომ თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქე არის თავისუფალი. თავისუფლების დღის წესრიგი მომდევნო 100 წლისთვის სამსახელწოდების კონფერენცია თბილისში იმართება. კონფერენციაზე რეგიონული უსაფრთხოებისა და საქართველოსთვის მნიშვნელოვან სხვა საგარეო საკითხებზე საუბრობენ. მათ შორისაა რუსეთიდან მომდინარე საფრთხე, ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობა და საქართველოს დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პერსპექტივა. დისკუსიაში ატლანტიკური საბჭოს აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი დეიმონ უილსონი და ფლორიდის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი დევიდ კრამერი მონაწილეობენ. საკრებულოს გადაწყვეტილებით ვარდების მოედანს პირველი რესპუბლიკის სახელობის მოედანი დაერქვა. გადაწყვეტილება საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე ხმათა უმრავლესობით მიიღეს, თუმცა პროტესტის ნიშნად ოპოზიცია კენჭისყრაში არ მონაწილეობდა. საკრებულოს სხდომაზე ასევე მხარი დაუჭირეს თბილისში მდებარე რამდენიმე ქუჩისთვის სახელების გადარქმევას. 15 ქუჩას საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერ სახელმწიფო მოღვაწეთა სახელები დაერქვა. მოამბის დასრულებისთანავე ეთერში კვირის ინტერვიუ დაიწყება, ვინ იქნება დღეს ირაკლი აფსაძის სტუმარი და რა თემებზე საუბრებენ. ამის შესახებ ახლა გადაცემის წამყვანი თავად გვეტყვის ირაკლი, საღამომშვიდობისა. გამარჯობა რატი. დღეს შინაარსობრივად საკმაოდ დატვირთულ გადაცემას გიმზადებთ. ხვალინდელ 26 მაისთან დაკავშირებით ჩვენ მიმოვიხილავთ პირველი და მეორე ქართული რესპუბლიკების შუქჩრდილებს. ასევე შევეცდებით გავარკვიოთ, რა უნდა გააკონტროლოს და როგორ შვეიცარიულმა კომპანია SGS-მა საქართველოს ოფიციალურ საზღვრებზე და რას უნდა ველოდეთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ. ჩვენი სტუმარი იქნება პაატა ზაქარეიშვილი, გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის პროფესორი და შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში ყოფილი სახელმწიფო მინისტრი. მოამბის შემდეგ კვირის ინტერვიუში. მადლობთ ირაკლი. კვირის ინტერვიუს ავტორი ირაკლი აფსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსი ოკუპანტების მიერ დღეს გატაცებული 23 წლის გიორგი კეფაშვილი გათავისუფლებულია. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ფლავის მკვიდრი, ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის მოტივით დააკავეს. კეფაშვილი მას შემდეგ გაათავისუფლეს, რაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მორიგი პროვოკაციის შესახებ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას აცნობა. ახალი სამართლიანი თამაშის წესები საბანკო და საფინანსო სექტორში. ფინანსთა მინისტრმა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომელმაც სფერო უნდა დაარეგულიროს, დღეს მთავრობის სხდომაზე წარადგინა. ცვლილებები 5 პრინციპს მოიცავს. ყველა გამსესხებელს აეკრძალება დაგირავებული ნივთის გარდა სხვა ქონება მოითხოვოს. ლომბარდებს და კერძო გამსესხებლებს, ეგრეთ წოდებულ მევახშეებს, ავტომობილებისა და უძრავი ქონების დაგირავება აეკრძალებათ. ეფექტური საპროცენტო განაკვეთის მაქსიმალური ზღვარი 100%-ის ნაცვლად 50% გახდება. მამუკა ბახტაძის თქმით, გაუქმდება დღეს არსებული უპასუხისმგებლო და არასამართლიანი ჯარიმების დარიცხვის სისტემა. ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი კი მინისტრის შეფასებით ის არის, რომ აღნიშნული თამაშის წესები მთელ ფინანსურ სექტორზე გავრცელდება. აღნიშნული თამაშის წესები გავრცელდება ყველაზე მთელ ფინანსურ სექტორზე. აქ იგულისხმებიან ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ლომბარდები თუ კერძო გამსესხებლები. ადამიანს, ოდესაც 1000 ლარი აქვს აღებული სესხი, 800 ლარი აქვს გასტუმრებული და 1000 ლარიდან ხდება შემდეგ ჯარიმის დაკისება, ბუნებრივია ეს არის სრულად უპასუხისმგებლო ნაბიჯი და არასამართლიანი. ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ახალი რეგულაციები, ის განვითარების დინამიკა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის შექმნილი და გამოხატულია მაღალ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებში, იყოს მდგრადი
და საქართველოს არ დაემუქროს ჭარბვალიანობის შედეგად გამოწვეული არანაირი რყევა. რუსთავიორის ერთ-ერთი წამყვანის ფრაზის გამო საზოგადოების ნაწილში ვნებათაღელვა არ ცხრება. საპატრიარქო ტელეკომპანიას რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფაში ადანაშაულებს და ხელისუფლებისგან რეაგირებას ელის. პროტესტის მიზეზია გადაცემა არჩევანის 22 მაისის ეთერი, რა დროსაც ჟურნალისტმა გიორგი გაბუნიამ მარიამ ღვთისმშობელზე იხუმრა. პასუხად საპატრიარქო სასულიერო პირებს ტელევიზიის ბოიკოტისკენ მოუწოდებს. მართლმადიდებლური ეკლესიის მწვავე განცხადების შემდეგ ფაქტს პატრიარქის მოსაყდრეც ეხმაურება და ჟურნალისტის ფრაზას მკრეხელობად მიიჩნევს. თავის მხრივ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის მცდელობაზე მიუთითებს ტელეკომპანიის ხელმძღვანელი. ბოლოს შემთხვევის ფონზე კიდევ ერთხელ აქტიურდება რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფისთვის გარკვეული საკანონმდებლო რეგულაციების შემოღების საკითხი. გუშინ 5 ჯერ წაუკითხეთ პატრიარქს ის ტექსტი, რომელიც უნდა გავგავრცელებინა. ასე რომ ბატონ ნიკა გვარამიას ნუგონია, რომ ეს ტექსტი იწერება სადღაც გამოქვაბულში და ჯორღმულში. ეს წერი იწერება საპატრიარქოს ოფიციალური წარმომადგენლების მიერ და ის თანხმდება ის უწმინდესობასთან. პატრიარქის მდივანი გვიყვება, რომ ტექსტის შედგენაში თავადაც იყო ჩართული და პატრიარქი სრულად იზიარებს იმ მოსაზრებებს, რაც განცხადებაშია გამოთქმული. საპატრიარქო მორიგი განცხადება გუშინ იმ გადაცემის პასუხად გაავრცელა, სადაც თემა ცენზურის საფრთხე იყო და ჟურნალისტმა გიორგი გაბუნიამ ღვთისმშობლის შესახებ იხუმრა. ეს არის მარიამი სათამაშო პისტოლეტით, რომელიც როგორც წესი ცნობილია თვითმკვლელი ღვთისმშობლის სახელით, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ პისტოლეტი სათამაშოა, სინამდვილეში ის თავს ვერ მოიკლავს, ასე რომ ცოცხალი დარჩება და მოგვიანებით იესოსაც გააჩენს. ამის შემდეგ საპატრიარქო ავრცელებს განცხადებას, სადაც ამბობს, რომ რუსთავიორი მიზანმიმართულად ცდილობს საპატრიარქოს თავისუფალი აზრის მოწინააღმდეგე და პრორუსულ ძალად წარმოჩენას და მაგალითად მოყვანილია რამდენიმე დღით ადრე ამავე ტელევიზიაში მომზადებული რეპორტაჟი. საპატრიარქო ასევე აცხადებს, რომ რუსთავიორი შეურაცხყოფს რელიგიას. პირველ რიგში მოვუწოდებთ ჩვენ სამღვდელოებას შეწყვეტონ ყოველგვარი ურთიერთობა რუსთავიორთან. არ მისცენ ინტერვიუ და არ მიიღონ მათ არც ერთ გადაცემაში მონაწილეობა. სასურველია იგივე გაითვალისწინონ მათ, ვისთვისაც ღირებულია ჩვენი ეკლესია და ჩვენი ფასეულობები. მოვუწოდებთ ხელისუფლებას გადადგან ქმედითი და სწრაფი ნაბიჯები, რათა შეიქმნა საზოგადოების დამცავი სამართლებრივი და სხვა სახის მექანიზმები და გატარდეს შესაბამისი პოლიტიკა, რომ ქვეყანა არ დადგეს უმართავი პროცესების განვითარების საშიშროების წინაშე. საპატრიარქო თავის წილ პასუხისმგებლობას თუ აცნობიერებს ან თუ დაფიქრებულა იმასთან დაკავშირებით, რომ ის აგრესიული ჯგუფი, რომელიც უკვე ერთხელ მიიჭრა ტელეკომპანიასთან და თავს დაესხა ჟურნალისტებს, ისევ არ განმეორდეს იგივე. აი ეს განცხადება წამახალისებელი ხო არ იქნება? ჩვენ საგანგებოდ მიუთითეთ, ძალიან ბევრს მუშაობდით ამ განცხადების გაკეთებაზე, საგანგებოდ მივანიშნეთ და მოუწოდეთ ჩვენს მრევლს, რომ არ აყვნენ, ეს იყო პროვოცირება მისი მხრიდან და სწორედ მავანთა განზრახვაშია ის, რომ საზოგადოებაში შეიქმნა არეულობა. რუსთავიორის დირექტორმა დღეს პირველი არხის არც სატელეფონო ზარებს და არც ტექსტურ შეტყობინებებს არ უპასუხა. თუმცა სოციალურ ქსელში მის პირად გვერდზე გავრცელებულ ვიდეოში ამბობს, რომ საპატრიარქოში არსებული ძალები მართლმადიდებლურ ეკლესიას აზარალებენ. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი არც ფლობს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა გამოაქვეყნა დღეს საქართველოს საპატრიარქომ. ეს ადმინისტრაცია, მე ვიტყოდი ბნელი ადმინისტრაცია, ამ ადმინისტრაციას გადაყავს თვითგანადგურების რეჟიმში ქართული ეკლესია. სწორედ ამ განცხადების პასუხად თქვა დეკანოზმა მიქაელ ბოტკოველმა, რომ პატრიარქი განცხადების ტექსტს კარგად იცნობს. პატრიარქის მდივანმა რუსთავიორი დაძაბულობის პროვოცირებაშიც დაადანაშაულა. ერთხელ ვნახეთ ჩვენ ეს პრეცედენტი, როდესაც მასთან ანგარიშს გასასწორებლად მივიდა ახალგაზრდების ჯგუფი. როგორც ჩანს, ამ ადამიანისთვის არანაირი გაკვეთილები არ არსებობს. ის ისევ აგრძელებს მსგავს, ასე ვთქვათ, უნიჭო ხუმრობებს, თუ ცინიზმს, თუ უტიფრობას. საპატრიარქო რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფისთვის რეგულაციებს ითხოვს. დეპუტატები ამბობენ, რომ ამაზე კონსულტაციები მათთან არ გამართულა. პოლიტიკოსები მსჯელობენ, როგორ უნდა მოხერხდეს ისე, რომ არც სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება შეილახოს და არც სხვების რელიგიური გრძნობები. მოწოდება სიტყვის თავისუფლების შეზღუდვისაკენ, მოწოდება ცენზურისაკენ, ეს აზიანებს არა მხოლოდ საჯარო სივრცეს და დემოკრატიას, არამედ აზიანებს ეკლესიას. ნახეს ნაწყვეტი რის გამოც დაიწყო ეს სკანდალი, ნაწყვეტი არ მომეწონა და კიდევ უფრო კატეგორიულად არ მომეწონა ჩემი ეკლესიის განცხადება. ჩვენი გადაწყვეტილებები როგორც წესი უნდა მივიღოთ კონსტიტუციის გათვალისწინებით და კონსტიტუციის ჭრილში. მნიშვნელოვანი არის როგორც სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, ასევე რელიგიის თავისუფლება. ცენზურა არის დაუშვებელი, ამას ამბობს ჩვენი კონსტიტუცია, ჩვენ ვართ სეკულარული სახელმწიფო და არასოდეს საქართველოს თავისი არსებობის მრავალსაუკუნოვან მანძილზე არ ყოფილა თეოკრატიული სახელმწიფო.
პატრიარქის მდივნის დღევანდელი განცხადებებისთვის ნიკა გვარამიას აღარ უპასუხია. თუმცა გამოეხმაურა ზუგდიდის მერის სოციალურ ქსელში გაკეთებულ მოწოდებას. ლაშა გოგიამ, რომლის ეს პოსტიც ახლა აღარ იძებნება ბიზნესმენებს მოუწოდა არ მიიტანონ რეკლამა რუსთავიორში, რადგან ის შეურაცხყოფს რელიგიურ სიწმინდეებს. მოგვიანებით მერმა განმარტება კვლავ სოციალურ ქსელში გააკეთა, სადაც ხაზგასმით აღნიშნა, რომ მისიას განცხადება არ წარმოადგენდა გუნდის საერთო პოზიციას. პირადად ჩემთვის შეურაცხყოფელი იყო ის, რაც ტელეკომპანია რუსთავიორის ეთერში ვიხილე გიორგი გაბუნიას გადაცემაში. თუმცა ეს ჩემი როგორც ერთი მოქალაქის პოზიცია, რომელიც ჩემს პირად გვერდზე გავაზიარე. წუხარ თუ ეს ჩემი პირადი ემოციური პოსტი აღქმული იქნა გამოხატვის წინააღმდეგ მიმართულ ნაბიჯად. სწორედ ამიტომ წავშალე ეს სტატუსი ჩემი პირადი Facebook გვერდიდან. აქვე ჩანს, რომ ტელეკომპანიის იურისტები ამ განცხადებას სტრასბურგის სასამართლოშიც გააგზავნიან. ევროპული სასამართლო, რომელმაც საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ რუსთავიორის საქმე უნდა განიხილოს, სავარაუდოდ მიიღებს ყველა იმ განცხადებას, რომელიც რუსთავიორის წინააღმდეგ გაკეთდება ან გაკეთებულა. მათ შორის დიდი ალბათობით მოხდება ის კადრებიც, სადაც გიორგი გაბუნიას ისევ ეთერში ნათქვამი ხუმრობის გამო მოქალაქეთა ჯგუფი თავს ესხმის. ჟურნალისტს მაშინაც რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფას ედავებოდნენ. რამდენიმე კვირიანი ლოდინის შემდეგ ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობების საქმეზე დამოუკიდებელი ექსპერტიზის პასუხი ცნობილია. დღევანდელ სასამართლო პროცესზე წარდგენილმა დასკვნამ არაერთგვაროვანი რეაქციები გამოიწვია. უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით ჩატარებული ექსპერტიზის პასუხზე დაყრდნობით დაცვის მხარე ამტკიცებს, რომ 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე მხოლოდ 2 დანა არ გამოუყენებიათ და სისხლიან გარჩევაში სხვა იარაღებიც ფიგურირებს. ამ ვერსიას არ ეთანხმებიან პროკურორი და ერთ-ერთი მოკლული არასრულწლოვნის დედა. საპირისპირო პოზიცია აქვს მეორე მოკლული მოზარდის დავით სარალიძის მამას, რომელიც დღეს მთავარ პროკურორთან შეხვედრას და მისთვის საკუთარი პრეტენზიებისა და ეჭვების გაცნობას გეგმავდა. თუმცა ბოლო მომენტში შეხვედრა არ შედგა. რატომ? ამას ახლა თეონა ხუბულავა გვეტყვის, რომელიც მთავარ პროკურატურასთან იმყოფება. თეონა. თამთა მთავარ პროკურატურაში ზაზა სარალიძისთვის იყო დაშვებული საშვი, თუმცა მან ამ საშვით არ ისარგებლა, არ შევიდა ირაკლი შოთაძესთან შეხვედრაში. ამას წინ უძღოდა მცირე ინციდენტიც. ზაზა სარალიძე ამბობდა, რომ უნდა შესულიყო შეხვედრაზე მის უფლებადამცველებთან ერთად. ერთ-ერთი იყო ასევე უფლებადამცველთა რეფორმირების ცენტრის თავმჯდომარე ზვიად კუპრავა, თუმცა ჩვენ მოგვიანებით შემდგომ უკვე მედიას თბილისის პროკურატურის მთავარმა პროკურორმა განგვიმარტა, რომ ის იყო წარმოდგენილი გარეშე პირებთან ერთად და ამ პირებს არ ჰქონდათ საადვოკატო საქმიანობის უფლება, ასევე ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ შეხვედრაზე საუბარი შეეხებოდა არასრულწლოვნების საქმეს, არასრულწლოვანთა მკვლელობის საქმეს, შესაბამისად კოდექსის მიხედვით არ ჰქონდათ გარეშე პირებს შესაძლებლობა, რომ დასწრებოდნენ ამ შეხვედრას, თუმცა პროკურატურამ განმარტა, რომ შეთავაზება კვლავ ძალაში რჩება იმ შემთხვევაში, თუ ზაზა სარალიძე წარმოადგენს ადვოკატს, რომელსაც ექნება საადვოკატო საქმიანობის განხორციელების უფლება. ზაზა სარალიძე მედიასთან განმარტა, რომ საკმაოდ ბევრი მნიშვნელოვანი კითხვა ჰქონდა მთავარ პროკურორთან. მას უნდა რომ მარტო შევეტყუები ასე რომ ვთქვათ იქ და ალბათ განახორციელებდა აბსოლუტურ ზეწოლას ჩემზე, როგორაც განახორციელებს ყველა მოწმეზე აბსოლუტურად ამ საქმესთან დაკავშირებით. ჩვენ გაგვაჩნდა ძალიან დიდი კითხვები, რის გამოც თავი შეიკავა ბატონმა შოთაძემ, რომ ღიად არ ესაუბრა ასე რომ ვთქვათ ამ ფაქტებთან დაკავშირებით. საქართველოს მთავარი პროკურორი მზად იყო შეხვედროდა ბატონ სარალიძეს მიეწოდებინა მისთვის კიდევ ერთხელ ინფორმაცია როგორც გამოძიების ასევე სასამართლო განხილვების შესახებ, მოესმინა მისი იდეები, გაეცა პასუხი მის ნებისმიერ კითხვაზე, არ არის შეზღუდა უკვე არსებულ ადვოკატს. მთავარი პროკურორი მზად არის და პროკურატურა მზად არის შეხვდეს სარალიძეს ნებისმიერ იმ ადვოკატთან ერთად, ვისაც აქვს საადვოკატო საქმიანობის უფლება და ვინც ოფიციალურად წარმოადგენს ბატონი სარალიძის ოჯახის ინტერესებს. ვიდრე ზაზა სარალიძე მოვიდოდა მთავარ პროკურატურასთან, როგორც ჩვენ აღნიშნე, ამას წინ უძღოდა საკმაოდ ხანგრძლივი სასამართლოს ხდომა. საქალაქო სასამართლოში ამ საქმის არსებითი განხილვის ფარგლებში პირველად გამოიკვლიეს დაცვის მხარის მიერ ჩატარებული ალტერნატიული ექსპერტიზა. როგორც ადვოკატები ამბობენ, ამ ექსპერტიზით დადასტურებულია, რომ მკვლელობის იარაღი არის სხვა იარაღი, რაც საქმეში მტკიცებულება დარდევს, თუმცა დაცვის მხარის ამ ინფორმაციას, როგორც ისინი ამბობენ, ამ ინფორმაციას ექსპერტები ადასტურებენ, არ ეთანხმება საქმის პროკურორი და ასევე ერთ-ერთი გარდამოკლული არასრულწლოვნის დედაც. ექსპერტმა ნათლად განმარტა, რომ სასიკვდილო ჭრილობა ორივე დანით გამორიცხულია. არის სულ საგანი, სულ ნივთი, რომლითაც მიადგა აღნიშნულ პიროვნებას სასიკვდილო ჭრილობა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სხვა ადამიანებიც მონაწილეობდნენ დავით სარალიძის და მეორე პიროვნების მოკლის დროს. ეს არის აბსურდი. ბრალდების ხარეს მიაჩნია, რომ
ქმედება ჩადენილია ბრალდებულების მიერ, რა თქმა უნდა, იმ სტანდარტით, რა სტანდარტით დღეს ვიმყოფებით სასამართლო განხილვის სტადიაზე. მე დარწმუნებული ვარ, ის ინფორმაცია, რაც ქალბატონო ექსპერტმა დააფიქსირა, აბსოლუტურ წინააღმდეგობაშია საქმეში არსებულ მტკიცებულებებთან და ჩვენ ბრალდების მხარე ამას ჯვარედინი დაკითხვის დროს დაადასტურებს. კატეგორიულად არ ვეთანხმები ექსპერტს რა დასკვნას გაკეთა. მთელი მის მიერ მიცემული ჩვენება იყო ვარაუდის დონეზე გაკეთებული. შეხვედრა, რომლის ინიციატორიც იყო საქართველოს მთავარი პროკურორი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვერ შედგა, თუმცა პროკურატურა ამბობს, რომ ისინი აცხადებენ მზადყოფნას იმ შემთხვევაში, თუ თანხლებ პირებს შორის იქნება ისეთი ადვოკატი, რომელსაც საადვოკატო საქმიანობის განხორციელების უფლება აქვს. რაც შეეხება ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის განხილვა, სასამართლოში 6 თვიანი პროცესები უკვე დასკვნით ეტაპამდე არის მისული და ერთ კვირაში უკვე მოსამართლე ამ საქმეზე განაჩენს გამოაცხადებს. დავალოდეთ მოსამართლის გადაწყვეტილებას თეონა ხუბულავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სოციალურ ქსელში გავრცელებული ფოტოს შემდეგ ერთ-ერთი სამშენებლო კომპანია სოლიდური თანხით დაჯარიმდა. მერის ზედამხედველობის სამსახური დეველოპერულ კომპანიას უსაფრთხოების ნორმების უხეშ დარღვევას ედავება. ფოტო მშენებარე საცხოვრებელი კორპუსის ტერიტორიაზე გადაღებული და მასზე ჩანს, რომ ობიექტზე დასაქმებული მუშები სიცოცხლისთვის საშიშ პირობებში მუშაობენ. კანონმდებლობის გამკაცრების მიუხედავად მშენებლობის დროს უსაფრთხოების ნორმების დაცვა კვლავ გამოწვევად რჩება. რაშიც რეპორტაჟზე მუშაობ bis მოამბის გადამღები ჯგუფიც დარწმუნდა. სრულნავენ თუ არა სამშენებლო კომპანიები დასაქმებულების უსაფრთხოებაზე. კითხვა აქტუალური კიდევ ერთხელ მას შემდეგ გახდა, რაც სოციალურ ქსელში ეს ფოტო გავრცელდა. კომპანია მეტი დეველოპმენტი თბილისის მერიამ სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დაუცველობის გამო 30,000 ლარით დააჯარიმა და საქმიანობა შეუჩერა. ლამბერტის ქუჩაზე მისულ მოამბის გადამღებ ჯგუფს მუშები ობიექტზე დაგხვდნენ. ისინი ამბობენ, რომ უსაფრთხოებისთვის დამცავი ბადეები უნდა დაამონტაჟონ. თქვენ რა დავალება მიიღეთ და როდის უსაფრთხოების წესებია დავიწყოთ. ამიშალა დაგვიგდა. და აქამდე რატომ არ იყო დაცული? არ ვიცი, აბა მე ვაგდენია. ეს ჯებირები გავაკეთოთ, მაღლა უნდა გავაკეთოთ და მაგას ნებართვა უნდა შევიტანოთ ისე განცხადებით უნდა მივიდეთ. მერიაში როგორ იქნება მოვიდნო შეამოწმო და გავაგრძელებ შორე მუშაობას. დიდ თიღომში, სადაც დღეს მშენებლობის ბუმია, მოამბემ რამდენიმე დარღვევა დააფიქსირა. მათ შორის მირიან მეფის ქუჩაზე, სადაც სამშენებლო არეალის სამუშაოების შემსრულებელ კომპანიას დამცავი ღობით შემოსაზღვრული არ აქვს. ადგილზე არც საინფორმაციო აბრა დაგხვდა. შესაბამისად დაუდგენელია ვინ აწარმოებს სამუშაოებს წესების დარღვევით. მას შემდეგ, რაც მიმდინარე წლის მარტიდან სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე საჯარიმო სანქციების საშუალოდ 3,000 ლარიდან 30,000 ლარამდე გაიზარდა, დედაქალაქის მერიაში ამბობენ, რომ კომპანიები მეტი პასუხისმგებლობით ეკიდებიან უსაფრთხოების საკითხს. თუმცა რამდენით შემცირდა დარღვევები, კონკრეტულ ციფრს ვერ ესახელებენ. შეგვიძლია დავაკვირდეთ ქალაქში მიმდინარე მშენებლობას, თუ როგორ შეიფუთა ბადეებით და თუ როგორ არის ის უსაფრთხოების წესები გამოყენებული, აქედან გამომდინარე არ იცვლებები. ის რომ რეგულაციების გამკაცრების პარალელურად კომპანიების პასუხისმგებლობამაც იმადა პროფკავშირებშიც აღიარებენ. თუმცა აქვე აღიარებენ, რომ მერიის ზედამხედველობის სამსახურს ყველა დარღვევაზე რეაგირების მოსახდენად საკმარისი რესურსი არ გააჩნია. გარდა ამისა, მათი შეფასებით სანქციების მხოლოდ დედაქალაქზე გავრცელება საკმარისი არ არის. შრომის უსაფრთხოების წესების დარღვევაზე საჯარიმო სანქცია არის მხოლოდ 500 ლარი, დანარჩენ ქალაქებში. Ამდენად მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილება გავრცელდეს არა მხოლოდ დედაქალაქზე, არამედ სხვა ქალაქებზეც. 2018 წლის პირველი 5 თვის მონაცემებით შრომითი უსაფრთხოების დაუცველობის გამო მშენებლობაზე 8 მუშა დაიღუპა, 12-მა კი მძიმე დაზიანება მიიღო. ჯანმრთელობისთვის საშიში პროდუქცია ქართულ ბაზარზე. სტატისტიკა აჩვენებს, რომ ქვეყანაში აბზესტის შემცველი დიდი რაოდენობით პროდუქტები ისევ შემოდის. მათ შორისაა სამშენებლო მასალები, ავტომობილების სამუხრუჭე ხუნდები და ტანსაცმელიც კი. საგანგაშო ტენდენციის ფონზე სპეციალური კვლევის ჩატარება იგეგმება, რათა დადგინდეს, რამდენად მაღალი არის აზბესტით გარემოს დაბინძურების მასშტაბი. გარკვეული რეგულაციების შემოღებაზე პარლამენტიც ფიქრობს. ფურცლები, რულონები, ლენტები, დისკოები, სპეცტანსაცმელი, სამშენებლო მასალები, სამუხრუჭე ხუნდები. ამ პროდუქტების დიდი ნაწილი ადამიანის ჯანმრთელობისთვის საშიშ ნივთიერებას აზბესტს შეიცავს. ოფიციალური სტატისტიკით 2017 წელს საქართველოში 515 ტონაზე მეტი აზბესტის შემცველი სხვადასხვა პროდუქტის იმპორტი განხორციელდა. აქედან 442 ტონა სამშენებლო მასალებია. ამასთანავე სპეციალისტების თქმით, გარემოში ეს მავნე ნივთიერება აზბესტის შემცველი სამუხრუჭე ხუნდების მეშვეობით
მეურნეობითაც ხვდება და დამუხრუჭებისას ამ მინერალის ნაწილაკები ატმოსფეროში იფრქვევა. Რამდენად მაღალია ასბესტის შემცველობა ჰაერში ან იმ პროდუქტებში, რომელიც საქართველოში შემოდის, ამის კონტროლი არ ხდება. მედიცინის მეცნიერებათა დოქტორის სერგო ჩიხლაძის განცხადებით, კარცეროგენული ნივთიერება ასბესტის სიმსივნის მაპროვოცირებელია და ფილტვის, ხორხის, საკვერცხის სიმსივნეს იწვევს. ზუსტი აღრიცხვიანობა, რა რაოდენობის პროდუქტი შემოდის ასბესტის შემცველი არ არსებობს. შესაბამისად, ძალიან ძნელია გამოვხატოთ ის ზიანი, რომელიც ჩვენს ჯანმრთელობას ადგენება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ყოველწლიურად საშუალოდ 100,000 ადამიანის სიკვდილის მიზეზად ამ მინერალის ადამიანის ორგანიზმში დიდი რაოდენობით მოხვედრა სახელდება. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ თუ კი ქვეყანაში ისეთი ნივთიერება შემოდის, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისთვის ზიანის შემცველია, კანონმდებლებმა დამატებით რეგულაციებზე უნდა იმსჯელონ. თუ რაიმე ხრელი არის, რომელიც საშუალებას აძლევს, რომ ამ ნივთიერებებს მოხდეს ჩვენს მოქალაქეებთან, მომხმარებლებთან და დააზიანოს მათ ჯანმრთელობა, ამ თემას დავაზუსტებთ სპეციალისტების კონსულტაციებს გავავლით, თუ რამე დავამტებთ რეგულაციების მისაღები, მივიღებთ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ საქართველო მოამზადა და როტერდამის კონვენციის სამდივნოს გადაუგზავნა პროექტი, რომელიც საერთაშორისო დონეზე არეგულირებს ასბესტისა და მისი შემცველი მასალების გამოყენებას. ქართული მხარე ახლა გრანტის მიღების მოლოდინშია. პროექტის მიხედვით ქვეყანაში უნდა მოხდეს ასბესტის მონიტორინგის სისტემების შექმნა, შესაბამისი კვლევების ჩატარება, ფინანსურ-ეკონომიკური საკითხების შეფასება, ასბესტის შემცველი პროდუქციის განსაზღვრა და საჭირო ინფრასტრუქტურის მოწყობა. მისი გამოყენების სპექტრი არის ძალიან ფართო, იმიტომ რომ ასბესტი ეს არის ძალიან იაფი, შესაბამისობის დადგენის საშუალება უნდა არსებობდეს და კონტროლის მექანიზმი უნდა არსებობდეს. ევროპის ქვეყნების უმეტესობას ასბესტის შემცველი პროდუქტის წარმოება და იმპორტი აკრძალული აქვს. შეუერთდება თუ არა მათ რიგებს საქართველო ჯერჯერობით უცნობია. დონალდ ტრამპის მოულოდნელი ნაბიჯი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან ისტორიული სამიტი ჩაშალა და მიზეზად ფხენიანის მხრიდან მტრული ქმედებები დაასახელა. თუმცა ორი ქვეყნის ლიდერებს შორის შეხვედრის პერსპექტივა დღის წესრიგში მაინც რჩება. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ჩრდილოეთ კორეიდან პოზიტიური გზავნილები გაისმა. გაუქმებული სამიტის მიუხედავად ფხენიანი ნებისმიერ დროსა და ფორმატში ვაშინგტონთან დიალოგისთვის მაინც მზად არის და კეთილგანწყობის სადემონსტრაციოდ ბირთვულ პოლიგონს აუქმებს. ურთიერთბრალდებების ფონზე ჩაშლილი ისტორიული სამიტის მიუხედავად ვაშინგტონშიც და ფხენიანშიც კვლავ იმედი აქვთ, რომ ერთ დღეს ორი ქვეყნის ლიდერი შეხვედრა შეძლებს. ძალიან კარგი განცხადება გქონდათ. შესაძლოა 12-შიც შევხვდეთ. მათ ეს ძალიან სურთ. ჩვენც გვსურს. ვნახოთ რა იქნება. თუმცა შეერთებული შტატების პრეზიდენტმა 12 ივნის სინგაპურში ჩანიშნული შეხვედრის გაუქმებასთან ერთად კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი სამხედრო მზადყოფნას და ჩრდილოეთ კორეელი ხალხის საკეთილდღეოდ მისივე მთავრობის მიერ გაშვებულ შესაძლებლობებს. ნათელი და ლამაზი მომავალი მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ ბირთვული საფრთხე მოიხსნება. სხვა გზა არ არსებობს. თუ კი მჩენინი აირჩევს ჩაერთოს კონსტრუქციულ დიალოგში, მე მზად ვარ. მანამდე კი განვაგრძობთ ისეთი მკაცრი სანქციების დაწესებასა და ზეწოლას, როგორიც მანამდე არ ყოფილა. ჩვენ არასდროს დავთმობთ შეერთებული შტატების უსაფრთხოებას. ჩრდილოეთ კორეის გაღიზიანება კი ამერიკელი მაღალჩინოსნების რეპლიკებმა გამოიწვია. ფხენიანი ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსა და ეროვნული უსაფრთხოების სააგენტოს დირექტორ ჯონ ბოლტონს ლიბიასთან გავლებული პარალელებისთვის აკრიტიკებს. ტრამპის ადმინისტრაციაში არავის აქვს დიდი მოლოდინი, თუმცა ბირთვული იარაღის დათმობის შესახებ სტრატეგიული გადაწყვეტილების მიღების დემონსტრირებით შესაძლებელი იქნება სწრაფი მოქმედება, როგორც ეს ლიბიის შემთხვევაში იყო. თუ კი მჩენინის შეთანხმებას არ გააფორმებს, ეს მხოლოდ ლიბიის მსგავსად დასრულდება. ვაშინგტონში ფხუნგარის ბირთვული ცდების ჩასატარებელი პოლიგონის გაუქმებასთან დაკავშირებით ეჭვები აქვთ. თეთრ სახლში ვარაუდობენ, რომ ტერიტორიაზე შესაძლოა მიწისქვეშა გვირაბები კვლავ ფუნქციონირებდეს. ეჭვებს კი ის ფაქტიც ამძაფრებს, რომ ჩრდილოეთ კორეამ ინსპექცია არ დაუშვა და სანახაობა მხოლოდ ჟურნალისტებისთვის მოაწყო. ვაშინგტონში ასევე უკმაყოფილო არიან იმ ფაქტით, რომ გასულ კვირას სინგაპურში სამიტის მოსამზადებელ შეხვედრაზე ჩრდილოეთ კორეის მხარე არ გამოცხადდა და არც სატელეფონო ზარებისთვის უპასუხია. ისტორიული სამიტის ჩაშლით იმედგაცრუებას ვერ მალავენ როგორც მეზობელი სახელმწიფოების, ისე მსოფლიო ლიდერები და რიგითი ადამიანები. ახლა შეერთებული შტატები აპირებს განაგრძოს ზეწოლა და მოკავშირეებთან ერთად ჩრდილოეთ კორეის მეზობლად სამხედრო სწავლებებიც ჩაატაროს. იმ შემთხვევაში თუ პოზიტიური გზავნილები, მხოლოდ გზავნილად დარჩება და შედეგს ვერ გამოიღებს. და დღის სხვა სიახლებით ისევ რატი ხვისდანი.
სამართალდამცველებმა თბილისში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკის რეალიზაციის ფაქტი აღკვეთეს. დაკავებულია რუსეთის მოქალაქე, რომელსაც ნარკოტიკული საშუალება ჰაშიში თბილისში 1709 ადგილას ჰქონდა დამალული. გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებული ბოლოს 3 თვის განმავლობაში საქართველოში რამდენჯერმე 5-5 დღით თვითონ და ტურისტული ვიზიტით ჩამოდიოდა ნარკოტიკულ საშუალებებს. სხვადასხვა ადგილას ტოვებდა და თანხის სანაცვლოდ სამალავების მდებარეობის შესახებ ინფორმაციას შემკვეთებს ინტერნეტით აწვდიდა. რუსეთის მოქალაქეს ხანგრძლივი პატიმრობა ემუქრება. მარნეულში საქართველოს მოქალაქე ადამიანებით ვაჭრობის ბრალდებით დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებული სხვადასხვა ასაკის გოგონების მოტყუებით გადაბირებას სისტემატურად ახდენდა. მარნეულში მსდებარე სასტუმროს ტიპის დაწესებულებაში აცხოვრებდა და მუქარით ფსიქიკური და ფიზიკური იძულებით მათ სექსუალურ ექსპლუატაციას ახორციელებდა. დანაშაული 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ოშკის ტაძრის გუმბათის გამაგრებითი სამუშაოების ისტორიული პროცესი იწყება. ამის შესახებ მთავრობის სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, 20 მაისს თურქულმა მხარემ მიიღო გადაწყვეტილება ოშკის გუმბათის სამუშაოები გადაუდებელი პროექტის სახით დაიწყოს. შემდეგი ეტაპი ძირითადი სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებას მოიცავს, რომელსაც ქართველი და თურქი სპეციალისტები ერთობლივად განახორციელებენ. ჩემპიონთა ლიგის ფინალამდე ერთი დღე რჩება. სპორტის სამ და სხვა ახალ ამბებს ახლა გიორგი თვალაბეიშვილი გაგვაცნობს. გიორგი, საღამოშვიდობის. მოგესალმებით. ხვალ კიევში ევროპული საკლუბო ფეხბურთის მთავარი მატჩია. ჩემპიონთა ლიგის ფინალში ერთმანეთს მადრიდის რეალი და ლივერპული დაუპირისპირდებიან. მონაწილე გუნდები უკვე უკრაინის დედაქალაქში არიან და კულმინაციას მიაღწია დაძაბულობამ უკვე კიევის ქუჩებში. შეხლა შემოხლაც იყო ფანებს შორის. რა ხდება ამ წუთებში კიევის ქუჩებში? ამის შესახებ უშუალოდ ჩვენი კომენტატორები ისაუბრებენ. თელიმსოფლიო ელოდება ჩემპიონთა ლიგის მიმდინარე სეზონის ფინალურ მატჩს, რომელშიც ერთმანეთს შეხვდებიან ლივერპული და მადრიდის რეალი. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო შეხვედრის ბოლოდინში ვართ. კიევში, მასპინძელ ქალაქში კი თითქმის ყველაფერი მზად არის ხვალინდელი შეხვედრისთვის. ქალაქის ცენტრში მოწყობილია ფან-ზონა, სადაც გულშემატკივარს შეუძლია გაერთოს ჩემპიონთა ლიგის ოფიციალური პარტნიორების სტენდებთან. აქვე იმართება მინი ტურნირი ფეხბურთში, სადაც მონაწილეობას იღებენ სოფლიო ფეხბურთის ვეტერანი ვარსკვლავები, ჩემპიონთა ლიგის გუნდი, ასევე ქალი ვარსკვლავები, ძალიან საინტერესო თამაშები მიმდინარეობს. აქ განსაკუთრებით აქტიურობს ლივერპულის გულშემატკივარი, რომლებიც ტრადიციულად სიმღერით ცდილობენ თავისკენ გადმოიბირონ ნეიტრალური გულშემატკივრებიც. ხვალ რა თქმა უნდა ჩვენც ვიქნებით თამაშზე, პირდაპირ რეპორტაჟს წავიყვანთ კიევის ოლიმპიური სტადიონიდან. ასე რომ გისურვებთ კარგ თამაშს. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს 22 საათსა და 45 წუთზე. ამასობაში საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატში გაგრძელდა მე-13 ტური. ორი შეხვედრით დღეს ერთი შეხვედრა უკვე დასრულდა. კერძოდ ერთ-ერთი ლიდერი გორის დილა სტუმრად თამაშობდა ბოლნისში სიონის წინააღმდეგ და სხვათა შორის ორჯერ იგებდა შეხვედრას. მე-10 წუთზე kovtaliukმა გახსნა ანგარიში, ლიანდრომ 1-2 გახადა ანგარიში 66 წუთზე, მაგრამ ორივეჯერ მოახერხა სიონმა ანგარიშის გათანაბრება. ხმალაძემ და ნოზაძემ გაიტანეს გოლები მასპინძელთა მხრიდან. საბოლოოდ პრე 2-2 და მნიშვნელოვანი 2 ქულა დაკარგა დილამ. ის უკვე ლიდერ საბურთალოს 6 ქულით ჩამორჩა, რაც შეეხება ქართული ფეხბურთის კლასიკოს ტორპედოსა და დინამოს დაპირისპირებას. ის ამ წუთებში მიმდინარეობს. იქ პირველი ტაიმი უკვე მოუჩა და ანგარიშია პირველი ნახევრის შემდეგ პრე 1-1 მოგვიანებით დასრულდება ეს შეხვედრა ქუთაისში. საგაზაფხულო ბაშოს მე-13 დღეს სამწუხაროდ მარცხი განიცადა ქართულმა სუმოისტმა. ტოჩინოშმა მოულოდნელი მარცხი მან წააგო მე-4 მაიგაშირა შოდაისთან. ორთაბრძოლა დიდხანს არ გაგრძელებულა, ტოჩინოშმა ჩავლება ვერ მოახერხა, ამიტომაც ფონს გასვლა სადა მეტოქის მიწოლის, მაგრამ სამწუხაროდ ფეხი დაუსწრა და საბოლოოდ დამარცხდა. ეს იყო ბაშოზე ტოჩინოშინის პირველი წაგება. ახლა ის ერთპიროვნული ლიდერი აღარ არის, ვინაიდან მისი წაგებით ისარგებლა დიდმა ჩემპიონმა კაკორიუმ და ახლა ტოჩინოშინ და კაკორიუმს 12 მოგება და 1 მარცხი აქვს და სხვათა შორის სწორედ ისინი დაუპირისპირდებიან ერთმანეთს და დიდი ალბათობით ეს იქნება საჩემპიონო ორთაბრძოლა. გამარჯვებული მოიპოვებს იმპერატორის თასს. გადავდივართ შემდეგ თემაზე. წყალბურთში
გამოვიდა საქართველოს ჩემპიონი, დღეს გაიმართა ფინალური სერიის მესამე გადამწყვეტი შეხვედრა, რომელიც მოიგო ლოკომოტივმა ანგარიშით 8-6, მან დაამარცხა დინამო და მესამედ გახდა ლოკომოტივი საქართველოს ჩემპიონი. შეხვედრა ძალიან დაძაბული გამოვიდა, 4-დან 3 პერიოდში თანაბარი ანგარიში დაფიქსირდა და საბოლოოდ ლოკომოტივმა გატეხა მეტოქის წინააღმდეგობა მესამე პერიოდში, რომელიც მოიგო 2-0 და სწორედ ეს იყო გადამწყვეტი 7 წუთეული ამ შეხვედრაში. მაშასე ლოკომოტივი ხდება წყალბურთში საქართველოს ჩემპიონი, დინამო გახდა ვიცე-ჩემპიონი. ეროვნული საკალათბურთო ასოციაცია ძალიან ახლოს არის ტიტულის დაკარგვასთან. მოქმედი ჩემპიონი NBA-ისა Golden State Warriors-ი, რომელმაც დღეს მეხუთე მატჩი წააგო სტუმრად Houston-თან ანგარიშით 94-98. წინა მატჩებიდან განსხვავებით ეს მატჩი საკმაოდ დაძაბული გამოვიდა. თითქმის მთელი პირველი ტაიმი Houston-ი წინ იყო, მხოლოდ დიდ შესვენების წინ მოახერხა Golden State-მა ანგარიშის გათანაბრება. მესამე პერიოდი ყველაზე დაძაბული გამოვიდა. იქ 12 ჯერ შეიცვალა ლიდერი, რაც შეეხება ბოლო მეოთხე პერიოდს. აქ ლიდერობდა თითქმის მუდმივად Houston-ი, თუმცა მაქსიმალური სხვაობა 6 ქულაზე ზემოთ არ ყოფილა, მაგრამ ვერ მოახერხა მატჩის გადარჩენა Golden State-მა, წააგო და Houston-ი დაწინაურდა სერიაში 3-2, თუმცა შემდეგი შეხვედრა ზეგ უკვე Golden State-ის მოედანზე გაიმართება და დაზაფაჩულია ზღუნს ექნება შანსი რევანშის აღების და სერიაში ანგარიშის გათანაბრების. ასეთი იყო სპორტის სიახლეები ბოლო 24 საათის განმავლობაში. მადლობთ გიორგი, სპორტის ახალი ამბები გიორგი თვალაბეიშვილმა გაგვაცნო. 1918-21 წლების საქართველოს დედაქალაქის მთავარ გამზირზე კიდევ ერთხელ გაცოცხლდება. ხვალ დილიდან რუსთაველის გამზირზე 26 მაისისადმი მიწყვნილი ათეულობით ღონისძიება გაიმართება. გამოფენების საცავებიდან გამოტანილი უნიკალური ექსპონატები, კონცერტები ტრადიციულად ამ დღეს სხვადასხვა სამინისტრო საკუთარი სტენდით იქნება წარმოდგენილი. რუსთაველზე საკუთარი პავილიონი ექნება პირველ არხს, საიდანაც მთელი დღის განმავლობაში პირდაპირ ეთერის რეჟიმში ვიმუშავებთ. დღის კულმინაცია კი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში დაგეგმილი ცერემონია. ადგილი, სადაც 100 წლის წინ 17 საათსა და 10 წუთზე ეროვნულმა საბჭომ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. თათია ბუხრაშვილი გაეცნო 26 მაისის სადღესასწაულო პროგრამას. დედაქალაქის მთავარი გამზირი, რომელიც საქართველოს ისტორიის ყველაზე მძაფრი, ემოციური, დრამატული და მნიშვნელოვანი მოვლენების მოწმეა, დამოუკიდებლობის დღეს არაერთ ღონისძიებას უმასპინძლებს. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლის იუბილე ხვალ მასშტაბურად და გრანდიოზულად აღინიშნება. დღის მთავარი ღონისძიება, წვევამდელთა ფიცის დადების ცერემონიალი 12 საათზე დაიწყება და შემდეგ სხვადასხვა აქტივობით გაგრძელდება. რუსთაველის გამზირზე წარმოდგენილი იქნება სამხედრო ისტორიის ახალი ვებგვერდის საპრეზენტაციო სტენდიც. სპეციალურად მოწყობილ ინსტალაციაში ვიზიტორებს შესაძლებლობა ექნებათ თვალი გადაავლონ საქართველოს სამხედრო ისტორიას. სტუმარს შეიძლება დეტალურად გაეცნოს ინფორმაციას საქართველოს პირველი რესპუბლიკის შეიარაღებული ძალების შესახებ, ქართული იარაღ-საჭურველის შესახებ, ასევე ბიოგრაფიულ ცნობებს საქართველოს ეროვნული გმირების და საერთაშორისო მისიებში და აგვისტოს ომში გარდაცვლილი სამხედრო მოსამსახურეების შესახებ. საუკუნის შემდეგ პირველი რესპუბლიკის გამოცხადებას იმავე ადგილას და ზუსტად იმავე დროს აღადგენენ. 17 საათსა და 10 წუთზე დამოუკიდებლობის დეკლარაციას მსახიობი ზაალ ჩიქობავა წაიკითხავს. დამოუკიდებლობის აქტის კითხვას მთელი დარბაზი უსმენდა ფეხზე მდგარი და იყო საყოველთაო ზეიმი. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ეხლაც 100 წლის მერეც ისევე შთამბეჭდავი. სხვადასხვა სახის ღონისძიებებს პირველი რესპუბლიკის მოედანზე გალა კონცერტი. დიდებიდან თავისუფლებამდე დაასრულებს. სპეციალურად ამ კონცერტისთვის 5 ცნობილმა ქართველმა კომპოზიტორმა განსხვავებული ჟანრის ნამუშევრები შექმნა. საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წელი 5 პირობით ეპოქად დაიყო. თითოეულ ეტაპს კონკრეტული კომპოზიტორი თავის ნამუშევარს უძღვნის. კონცერტის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს 2 ჰიმნი, თავდაპირველი დიდება, რომელიც გახსნეს საღამოს და სახელმწიფო ჰიმნი თავისუფლება, რომლის ახლებური ინტერპრეტაციითაც კონცერტი დაიხურება. იმდენად ხანმოკლე იყო ეს თავისუფლება, რომ ჩემთვის ციცინათლის ნათებას გავს და სწორედ ამიტომ იმ ეპოქის დროინდელ სიმღერების ციტატას ვიყენებ. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას პირველი არხი ტრადიციულად სადღესასწაულო ეთერითა და განსხვავებული ფორმატით უერთდება. გადაცემები რუსთაველის გამზირზე მოწყობილი პირველი არხის პავილიონიდან გავა ეთერში. სტუდიებში მიწვეული იქნებიან საინტერესო სტუმრები. პირდაპირ ეთერში გაშუქდება 26 მაისის ღონისძიებები. პირველი არხი მაყურებელს უნიკალურ შანსს თავაზობს ჩაერთოს და მოიგოს წამახალისებელი პრიზები გადაცემებში წიგნების თარო, მარტივი ლოგიკა,
ხარ თუ არა მე-6 კლასელზე ჭკვიანი. სატელევიზიო პროგრამირება იქნება აბსოლუტურად განსხვავებული შემეცნებითი და მათ შორის გასართობი, განწყობის შესაბამისი, ხოლო პირველ საათზე ვინც შემოგვიერთდება უკვე რუსთაველზე, ჩვენს თამაშებს ითამაშებს, მარტივი ლოგიკა, ხარ თუ არა მე-6 კლასელზე ჭკვიანი, ასევე რანინას ბავშვების არაჩვეულებრივ კონცერტს იხილავს. მთელი დღის განმავლობაში საზოგადოებრივი მაუწყებლის 3 პლატფორმის, ვების, რადიოსა და ტელევიზიის საშუალებით უწყვეტ რეჟიმში მოგიყვებით, როგორ აღინიშნება წლის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე საქართველოში. ეს საზოგადოებრივია ის, რაც გვაერთიანებს. ასეთი იყო მოამბის მთავარი გამოშვება, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.